მოგესალმებით, მეორე არხის ეთერში არგუმენტების დროს ვიადავალიან თან ერთად. ჩვენ საუბრობთ დღესთვის ყველაზე აქტუალური საზოგადოებრივ პოლიტიკური თემების შესახებ. მას ასე, უნდა გამოეყოს თუ არა ეროვნულ ბანკს საბანკო საფინანსო ზედამხედველობის სამსახური და თუ უნდა გამოეყოს რატომ, რას ფიქრობს საპარლამენტო უმრავლესობა უმრავლესობის წევრების მომზადებულ კანონპროექტზე და როგორია საბანკო სექტორის პოზიცია, როგორ უნდა გავიგოთ ბიძინა ივანიშვილის გუშინდელი განცხადება გიორგი ქადაგიძესთან დაკავშირებით და დღევანდელი პასუხები სავალუტო ფონდის წარმომადგენლობისა და უშუალოდ ეროვნული ბანკის ხელმძღვანელის მხრიდან. ზოგადად, რატომ დაიძაბა ურთიერთობა ხელისუფლებასა და ეროვნულ ბანკს შორის, როგორ შეიძლება ეს დაძაბულობა აისახოს ქვეყნის ეკონომიკაზე და სად არის გამოსავალი, სწორედ ამის გარკვევა შევეცდებით ჩვენ დღეს არგუმენტების დროში. ჩვენი სტუმარკი გადაცემის პირველ ბლოკში იქნება ბატონი ნოდარ ებანოიძე, პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. მოგესალმებით, ბატონ ნოდარ, პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ბუნებრივია, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ საკითხებზე, რომლებიც ჩამოთვალეთ, თუმცა ვიდრე ამ საკითხებზე გადავალ, არ შემიძლია არ კითხოთ. დღეს სულ რამდენიმე საათის წინ ცნობილი გახდა უმრავლესობის პოზიციის შესახებ მაჟორიტარულ არჩევნების წესთან დაკავშირებით და მინდა სწორედ როგორც უმრავლესობის წევრს კომენტარი გთხოვოთ სწორედ ამ საკითხზე პირველ რიგში. მე ძალიან მიხარია, რომ ვარ იმ ხელისუფლების წარმომადგენელი, რომელმაც გადადგა გავს ასეთ რევოლუციურ ნაბიჯებს ქვეყნის დემოკრატიზაციის მიმართულებით. ერთი, რომ ჩვენ დავიწყეთ უკვე პროცესი უშიშროების გამოყოფისა, უშიშროების ნაწილის გამოყოფისა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და ძალიან ბევრი სერიოზული რეფორმები ამ მიმართულებით. ასევე დღეს მნიშვნელოვანი განცხადება გაკეთა იმ პირველად, ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში მყოფი უმრავლესობა გავს ძალიან სერიოზულ ნაბიჯებს იმისათვის, რომ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ თქვათ არჩევნების წესით შეუერთეთ ცივილიზებულ ქვეყნებს. ძალიან, ასე ვთქვათ, სერიოზული რამ არის ჩვენი ქვეყნისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ სწორედ რო წინა საარჩევნო თქვათ დაპირებას ამიმართულებით და ასევე თქვათ შემდგომა, ჩვენ ესე იგი მივედით ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებისაგან უკვე ნაბიჯი გადავდგით. მე ძალიან ვამაყობ ამით. და რაც შეეხება უშუალოდ პოზიციას, როგორც ჩვენთვის ცნობილია, ხელისუფლება თვლის, რომ 2020 წელს უნდა ჩატარდეს ახალი წესით არჩევნები, 2016 წლის არჩევნები კი რაღაც, ასე ვთქვათ, შუალედური სისტემით შეიძლება ჩატარდეს, სადაც 50%. ისე იგი, დავაზუსტებთ, ანუ ეს პროპორციული არჩევნები ჩატარდეს 2016 წლის შემდგომი არჩევნები, ალბათ უკიდურეს ვადა არის 2020 წელი, თუ ვთქვათ მანამდე რაიმე რიგარეში არჩევნები იყო, თქვათ უკვე ეს არჩევნები ჩატარდება ამ წესით. რაც შეეხება ახლა, ბუნებრივია, ასეთი არჩევნები, ესე იგი, ესეთი ცვლილება, ეს არის ძალიან დიდი, მართლა რევოლუციური ცვლილება, მთლიანი სისტემის ცვლილება, რაც ბუნებრივია საჭიროებს გარკვეულ დროს, ადაპტაციას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ის მოსაზრება, რომ ამ ეტაპზე ეს იქნებოდა რთული და ამ ეტაპზე გაჩნდებოდა ძალიან ბევრი პრობლემა, თუმცა ერთი ნაწილი უმრავლესობაში, მათ შორის შეიძლება მეც, თქვათ, ის პოლიტიკური ჯგუფიც, რომელსაც მე წარმოადგენ, თქვათ, შეიძლება მზად ყოფილიყავით ამ ეტაპზევე, თქვათ, ეს ყოფილიყო, მაგრამ არგუმენტები, რომლებიც, თქვათ, კოლეგებინა წამოვიდა იმასთან დაკავშირებით, რომ თქვათ, ეს ნაბიჯები მოფიქრებულად გადაგვედგა და ამჟამად ჩვენ შევასრულოთ ჯერ ერთი წინ გადავდგათ ნაბიჯი მიმართულებით, რომ ეს დიდი დისბალანსი, თქვათ, მოსპოთ სხვადასხვა ოლქებს შორის და შევამციროთ, ასე ვთქვათ, სხვაობა, ხო, თანასწორობა, შევამციროთ სხვაობა და ასევე მეორე კიდევ ის, რომ ჩვენ, ესე იგი, საკონსტიტუციო სამართლის გადაწყვეტილების აქვია თავისუფლად ნაშაულს, თუმცა კიდევ სასამართლო გადაწყვეტილება რო არ ყოფილიყო, ამ მიმართულებით კონსულტაციები დიდი ხანია მიმდინარეობს და ბუნებრივია ისედაც ეს პროცესი იქნებოდა, ვთქვათ, დაახლოებით ისე, როგორც არის ახლა. და ბოლო კითხვა ამასთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, რამდენად თანხვედრაშია ამ მიმართულებით ხელისუფლების და ოპოზიციის ხედვები? გულისხმობ იმას, რომ ალბათ ამ გადაწყვეტილების გატანას დაჭირდება უფრო მეტი ხმა, ვიდრე ამ წუთისთვის ხელისუფლებას. მესაგურველია ჩვენ კონსტიტუციის თანახმა და ძალიან, ესე იგი, თქვა, დიდი თანხმობა უნდა იყოს, რომ ეს, რა ვქვი, გავიდეს. და ბუნებრივია, რომ ჩვენ კიდევ ვიმეორებ, ჩვენ ვართ პირველი ხელისუფლება, რომელიც გავთ ამ ნაბიჯს და ბუნებრივია, ინტერესი
ინტერესი ყველა პოლიტიკური ჯგუფისა, რომელიც პოლიტიკურ ცხოვრებას აპირებენ, სწორედ არის ის, რომ გავაკეთოთ ნორმალური სისტემა, რომელიც სისტემას უზრუნველყოფს სამართლიანი არჩევნების ჩატარებას. აი ამ პირობებში მე არ ვიცი ახლა თქვათ, ისაც ჩვენ შევძელთ, ისაც ჩვენ ამ პირობებში შევძელთ, ის ნაბიჯი ჩვენ გადავდგეთ, ამ ნაბიჯს, რა თქმა უნდა, უნდა მოყვეს ადეკვატური ნაბიჯი, თუ ახლა რომელიმე პოლიტიკური ჯგუფი თქვათ გადაწყვეტს, რომ ჩვენ ისევ დავრჩეთ ამ სისტემაში, და ალბათ ამას არავინ მოიწონს, შესაძლებელია მათ მოითხოვონ უფრო, ასე ვთქვათ, შესაძლოა მათ არასაკმარისად ჩათვალონ, მე ყოველ შემთხვევაში ასეთ შტაბეშტირებამ შეიძლება, რომ უფრო მოსალოდნელია რომელიმე ჯგუფმა არასაკმარისად ჩათვალონ. რა თქმა უნდა, ნებისმიერ მოდელი თქვათ გამოიწვევს გარკვეულ კამათს, მინდა ისიც თქვა, რომ ჩვენ უმრავლესობაშიც ერთგვაროვანი აზრი არ იყო ამასთან დაკავშირებით, ჩვენ გარკვეული ერთმანეთთან ასთა გაცვლა გამოცვლა ჰქონდა და ჩვენი კოლეგების იმ ნაწილმა, რომელსაც ჰქონდა თქვათ განსხვავებული მოსაზრებები, არ ვარ რადიკალურად განსხვავებული მოსაზრებები, მაგრამ განსხვავებული მოსაზრებები, მათმაც სწორედ იმის გამო, რომ დღესაც ქვეყანა სჭირდება და დღეს არ არის თქვათ საკუთარი პოზიციის თქვათ ჯიუტად გატარის და ან და თქვათ საქმის თქვათ ხელის შეშლის მცდელობა რომ არ ყოფილიყო, ძალიან ბევრმა ადამიანმა სწორედ რომ ესე იგი თქვათ გააკეთა გარკვეული თავიანთი პოზიციის შერბილება, რადგან ქვეყანა სჭირდება ასე, და მე ვთვლი რომ დღეს ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ყველაზე ამსახურებაა, ეს განზრახვა რაც გაცხადდა ყველაზე ამსახურებაა, მათ შორის პირველ ყოვლისა მათი, რომლებსაც განსხვავებული აზრი ჰქონდა, თორე მაგალითად ჩვენ ვთქვათ მრეწველებს ფორუმს, იგივე კონსერვატორებს ჩვენ ვთქვათ დიდი ხანია ვთქვათ ამასთან დაკავშირებით ჰქონდა ესე იგი მსაუბარი, რომ ვთქვათ ეს სისტემა შემოსულიყო. გასაგებია და მოდით გადავიდეთ ძირითად თემაზე, რომელიც დღეს არის ჩვენი გადაცემის თემა. კანონპროექტთან დაკავშირებით პირველი კითხვა, ბუნებრივია ერთ-ერთი ინიციატორი ბრძანდებით ამ კანონპროექტის, რომელმაც უკვე გამოიწვია გარკვეული, არა თუ გარკვეული, არამედ საკმაოდ მე ვიტყოდი რეზონანსული რეაქცია საზოგადოების მხრიდან. ნაწილი საზოგადოების ამართლებს ამ კანონპროექტს და აუცილებლად მიაჩნია, ნაწილი აკრიტიკებს პირველ რიგში აუცილებლობა. ყველაზე ხშირად რაც გვესმის, რომელი კითხვაც ისმება ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, არის აუცილებლობის და საჭიროების. რატომ არის საჭირო და აუცილებელი საბანკო საფინანსო ზემოქმედებების სამსახურის გამოტანა ეროვნული ბანკის დაქვემდებარებიდან? კარგი, შევესწები მოკლედ, როგორც შესაძლებელი იქნება ამ დროში ახსნა, თუ რის გამო წარმოიშვა ეს ინიციატივა და თქვა რა შეხება საქმე. ზოგადად ახლა საბანკო ზემოქმედებების ამოცანა, საფინანსო სტაბილურობის წინაპირობების შექმნა და კლიენტთა ნდობის ამაღლება საფინანსო ინსტიტუტების მიმართ. ბუნებრივია ახლა ზემოქმედებების სტრუქტურა შერჩევა ზოგადად არის ძალიან სპეციფიკური ქვეყნის ინსტიტუციური გარემოსა და ფინანსური ბაზის განვითარების ეტაპის გათვალისწინებით. ესა ყველაფერი ძალიან ესე იგი მნიშვნელოვანია, როგორც წესი მთავარი მიზეზი, რის გამოც ესე სტრუქტურული ცვლილება ხდება ფინანსური თქვა სექტორის ზედამხედველობის თქვა მიმართულებით, ეს უკავშირდება თქვა ფინანსურ კრიზისებს და უფრო მეტად თქვა რეგიონალურ კრიზისებს. ამიტომ ესე იგი ბუნებრივად ეს არის თემა, რომელიც არ არის მხოლოდ ჩვენთან, ძალიან ბევრ ქვეყანაში, თქვა ცივილიზებულ ქვეყანაში სწორედ ხდება, რომ ასეთი ინსტიტუტების თქვა ზოგან თქვა ერთიანდება, ზოგან ხდება გამოყოფა, ზოგან ხდება ჰიბრიდული მოდელები, ზოგან არის სექტორული დაყოფა. ეს არის საკმაოდ ბუნებრივი, თქვა ქვეყნებში, სადაც არის ქვეყნები, სადაც გაამართლა ერთმა სისტემა, მაგრამ არ იმუშავა მეორე სისტემა. ამიტომ სპეციფიკა განსაკუთრებით გასათვალისწინებელია. ვთვლი, რომ მთავარი მიზეზი, რისთვისაც ჩვენ ამ ეტაპზე გადავწყვეტ ამის ინიცირება, არის ის, რომ ფინანსური ინსტიტუტების მიმართ ნდობა უნდა იყოს საჭირო მაღალი, ნდობა უნდა ამაღლდეს. ანუ ახლა ნდობა არ არის საკმარისად მაღალი. ზოგადად დავიღოთ, ახლა ზოგადად დავიღოთ, როდესაც ცენტრალური ბანკი ჩართულია თავისი კონტროლის ქვეშ ყოფი საბანკო სისტემის კრიზისების გადაწყვეტაში, ზოგადად მე არ მაქვს თქვა საქართველოს ლაბარაგი ამ შემთხვევაში. ამან შეიძლება თეორიულად, ამან შეიძლება თქვა ცენტრალური ბანკისადმი სანდოობა შეუშალოს ხელი, ეს ახლა ბუნებრივი წინააღმდეგობა და უარყოფითად იმოქმედოს მის მიერ ინფლაციის კონტროლის შესაძლებლობაზე. სანდოობის ნაკლები დონე კი იწვევს მაღალი ინფლაციისადმი მოლოდინს,
რომელიც რეალურად ხდება შემდგომ ინფლაციის გამომწვევი მიზეზები ხოლმე. ასევე უნდა ვთქვათ, რომ ერთი რამ არის ახლა რატომღაც ახლა უფრო გამოიწვია მან გარკვეული ვთქვათ ხმაური, ანუ შეიძლება ვთქვათ უკეთ ეს სიტყვას მეხმარა, თუმცა პროცესი საზედამხედველო ორგანოების სექტორული დაყოფისა ჩვენი ხელისუფლების პირობებში უკვე დაწყებული იყო. მოგეხსენება ჩვენ უკვე ორი სეგმენტი, ორი სექტორი ჩვენ აქედან გამოვყავით, აი ამ ხელისუფლების პირობებში, როდესაც ჯერ სადაზღვო ნაწილზე ზედამხედველობა გამოვიდა ეროვნული ბანკის საზედამხედველო ფუნქციებიდან და შემდგომ შარშან, როდესაც ჩვენ, ესე იგი, ფინანსური მონიტორინგის სამსახური ასევე ცალკე საზედამხედველო ორგანოდ გამოიყო და ჩამოსცილდა ეროვნული ბანკის საზედამხედველო სტრუქტურას. გახსოვთ თქვენ, რომ ამასთან დაკავშირებითაც იყო გარკვეული ვთქვათ სკეპტიკური მოსაზრებები და შეშფოთებები გამოხატული, რომ ვთქვათ მთავრობის მიერ გაკონტროლდებოდა, რადგან მოგხსენებათ ეს სამსახური მთავრობის, ანუ პრემიერთან, ანუ პრემიერის სახელმწიფო კონტროლი ხო არის ვალდებული, მაგრამ თქვენ ალბათ მე ვერ დამისახელებს ამ წელიწად ნახევრის თუ ორი წლის განმავლობაში და იმის შემთხვევებს, როდესაც რომელიმე ვთქვათ სექტორში ვთქვათ გამოეხატა რომელიმე ფინანსური ინსტიტუცია და რომელიმე ვთქვათ კომერციული დაწესებულებას ვთქვათ გამოეტანა, რომ რაიმე ვთქვათ მეღობა მოხდა და თქვენ სულში გახსოვთ, რომ აი 10000-ზე 15000-ზე ტრანზაქციები დაიდებოდა ფინანსური ყველა. ანუ ეს ნორმალურად ჩაიარა ამ პროცესმა. სხვადასხვა დაწყებულია ფასიანი ქაღალდების რეგულირების ნაწილის გამოტანაც, ის გარკვეულია, ხო მოიხსენება ჩვენ თქვენ, რომ ფასიანი ქაღალდების ბაზრის ბაზარი საერთოდ ფორმირებული არ არის და სუსტია ეს ბაზარი და ამიტომ გარკვეული ამ რისკები უნდა გამომდინარე. ეს პროცესი ცოტა შენელდა, თორე ეს ნაწილი თქვა დაძრულია, დაწყებულია და ანუ ჩვენ, ესე იგი, რეალურად გადავედით თქვა სექტორალური ზედამხედველობის ფორმაზე და სექტორება დაყოფაზე. ანუ რეალურად გამოდის, რომ ეს არ არის რაღაც განსაკუთრებული ფაქტი, ეს არის ზოგადად ტენდენცია, რაც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მიმდინარეობს და აი ამ ნაწილში ანუ ჩვენ წავედით ამ მიმართულებით, მაშინ რითახსნით აი ესეთ რეაქციას არამხოლოდ უშუალოდ ბანკის მხრიდან? მოგახსენებთ, ეხლა არამედ რიგი ექსპერტების მხრიდან ჩვენთვის, ხო, ჩვენთვის ეხლა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია კომერციული საბანკო დაწესებულების აზრი. ჩვენ გუშინ სწორედ ქონდა ძალიან სერიოზული შეხვედრა დახურულ კარს მიგმა, მაგრამ ქონდა შეხვედრა, ასთა გაცვლა გამოცვლა, ძალიან ესე კარგი შეხვედრა გამოვიდა და ჩვენ გამოვხატეთ მსაუბრობა ჩვენს თქვათ ინიციატივის ავტორებმა, უმრავლესობის წარმომადგენლებმა, რომლებმაც თქვათ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება მიმართულებით და საბანკო სექტორმაც და მოვილაპარაკეთ, რომ ჩვენ ურთიერთ კონსულტაციების გზით გავევლით ყველაფერს და ასე ვთქვათ, თითოეულ მუხს ძალიან გამოწვილებით გავაკეთებთ, რომ ვთქვათ არ მოხდეს რაიმე ისეთი, რომ ვთქვათ ზიანი მივაყენოთ პროცესს. ზოგადად უნდა ვთქვი ერთ რამე, რომ ვთქვათ კომერციული საბანკო დაწესებულებებს და ზოგადად კომერციული სტრუქტურების გარკვეული შფოთვა, ეს არის სავსებით ბუნებრივი, იცვლება წესები და ბუნებრივია წესები, მათ აქვს რაღაცა სტაბილური ჩარჩო, რომელსაც უშია თქვა დადგენილი, მე რა თქმა უნდა კანონიერი თამაში წესები მდინარეობს და ბუნებრივია სწორედ რომ ეს სექტორი ძალიან ყურადღებით აკვირდება ამ პროცესს. ბუნებრივია ეს სექტორი არ არის მარტო, იმიტომ რომ აქ ახლა ეს არ არის მხოლოდ თქვათ კომერციული, თქვათ ქართული კომერციული ბანკი. ბუნებრივია აქვე არიან დეპოზიტარები, რომლებიც ამ ბანკში თქვათ აქციები აქვთ, ისინიც რომლებიც ახლა ბუნებრივია ჩვენი ორი კომერციული ბანკის აქციები საერთაშორისო ბირჟებზე ბრუნავს და ბუნებრივია თქვათ ძალიან, ესე იგი, და დიდი ნაწილი სწორედ აქ არის ამის და ახლა მათი ყურადღება მნიშვნელოვანია. ალბათ ბუნებრივია, რომ ახლა თქვათ ინვესტორები, რომლებიც ქეთოს უნივერსალური ინვესტიციები აქაც თქვათ როგორ არის თქვათ დაწესები აქვს და ასევე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, რომლებიც ჩვენთან უკვე დიდი ხანი ათეული წლებია, რა ჩვენ დამოუკიდებლობის ქვეშ წავედით, ჩვენთან ასეთ ინტენსივობით მუშაობენ. ამიტომ ახლა ბუნებრივია საბანკო სექტორის კითხვები, რადგან ახლა თქვათ ერთი რამე,
რადგან ისინი ვთქვათ უყურებენ ალბათ თუ როგორ ურთიერთ ვთქვათ საზოგადოებრივ ორგანოს შექმნის შემდგომ როგორ იქნება ესე იგი ეროვნულ ბანკსა და საზოგადოებრივ ორგანოს შორის ურთიერთობები. ბუნებრივია ახლა ის რომ ზედამხედველობის სამსახური ასე ვთქვათ საბოლოო გადაწყვეტილების მიღებისას უნდა ეყრდნობოდეს ეროვნული ბანკის შეფასებებს, ჩვენ უნდა დავარწმუნოთ ეს ის დაეყრდნობა ამ შეფასებებს, რომ შეუძლებელია სწორი გადაწყვეტილებები ვთქვათ მიიღონ, ასევე რომ ეროვნულ ბანკთან ვთქვათ კონსულტაციით უნდა დაადგინოს ზედამხედველობის სტრატეგია და გეგმაც და ასევე ვთქვათ მნიშვნელოვანი საზედამხედველო ღონისძიებები ვთქვათ საფინანსო მომსახურების ზედამხედველობის სამსახურს და ბანკის მჭიდრო თანამშრომლობა უნდა იყოს, რადგან ამ დროს ოდენ მჭიდრო თანამშრომლობა კონსულტაციები წარმოშობს ყველა პირობას იმისათვის, რომ არ იქნას დაშვებული შეცდომა, რადგან ვთქვათ ნაკლები ინფორმაცია, ნაკლები ვთქვათ სტომა ინფორმაციაზე და ყველა შეიძლება გამოიწვიოს, რა თქმა უნდა, არაგანზრახულად მსთალი გადაწყვეტილების მიღება, რომელთა მაგალითები ჩვენ გვქონია სხვა ქვეყნებში. და ამიტომ კიდევ ბაქინა გამომდინარე, რაც ასაგურველია ახლა საბანკო სექტორს, კერძო საბანკო სექტორს და იმ პირებს, რომლებიც არიან თქვათ კერძო საბანკო სექტორთან ერთად, ბუნებრივია მათი სიფრთხილე, ბუნებრივია მათი ასე ვთქვათ კითხვებიც. და ჩვენ სწორედ რომ ადლიერი ვართ ამის გამო, რომ ჩვენ უშინ სწორედ რომ ეს კითხვები გავცვალეთ, მეც და თანაავტორებად ამ ინიციატივისა, ჩვენ მათ ვთხოვეთ, რომ ესე იგი ეს ჩვენ ძალიან გამოწვილით ვთქვათ გაგვივლო და თუ კი იქნებოდა მაგალითად რაიმე ისეთი საკითხები, რომლებიც ვთქვათ ჩვენ ვერ დავინახავდით გარკვეულ რისკებს, ამ რისკებზე ძალიან ესე იგი მომაღლა გვესაუბრა. ნუ ბუნებრივია ახლა სხვადასხვა ახლა რომ დავსდეთ ვთქვათ ვინც ვთქვათ ვემხრობით ვთქვათ ასე ჩამოყალიბებას და ხოლმე ორგანოს და მეორე რომელიც ამოსო ვთქვათ ცენტრალიზება ვთქვათ უკეთესია ამ შემთხვევაში არგუმენტები გვექნება ყველას. არგუმენტები იქნება გასაგებია. სხვათაშორის ერთი მომენტიც არის, რაც აუცილებლად მინდა რომ აღნიშნო. პრინციპში, როგორც მოწინააღმდეგეები ამ იდეის, ისე მომხრეებიც, მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლებისგანაც ამ სტუდიაში მოგვისმენია, რომ რეალურად არა უკანასკნელ როლს შესაძლოა აქ თამაშობდეს ის, რომ საზოგადოება არენდობა ნაწილი ყოველ შემთხვევაში საზოგადოებისა, მოდით ასე ვთქვათ, არენდობა რეალურად ეროვნულ ბანკს, მიაჩნია რომ ეროვნული ბანკი ჩართულია რაღაც სპეკულაციურ გარიგებებში, შესაძლოა კომერციულ ბანკებთან ერთად, შესაძლოა მათ გარეშე, შესაძლოა საერთოდ რაღაც საზოგადოებისთვის დაფარული კომბინაციები ხდებოდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საზოგადოებაში ასეთი პოზიციაც არსებობს. და უბრალოდ ამ პოზიციის იგნორირებაც ალბათ რთულია. და მე მაინტერესებს, არის თუ არა აი ამ პოზიციის არსებობა ერთ-ერთი რეალური მიზეზი, რატომაც ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში უმრავლესობა, ანუ ამ შემთხვევაში პოლიტიკურ მიზეზს გულისხმობ, რომ საზოგადოება ნაწილობრივ არენდობა და თვლის, რომ ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა არ იმსახურებს იმას, რომ საზოგადოება მას ენდობოდეს. მოდი გავყოთ ერთმანეთისგან პიროვნული და ზოგადად თქვა თეორიულად ეს საკითხები ერთმანეთს. თეორიულად მე ვფიქრობ უკვე ვისაუბრეთ. არა, არამედ თეორიულად, ზოგადად კიდევ სწორედ ვამბობ, რომ საფუძველი ჩვენი სწორედ ის იყო, რომ ეროვნული ბანკის მიმართ დობის ამაღლებას სჭირდებოდა სწორედ ამ ესე იგი ამ ნაწილის ამ სექტორის გამოსვლას. ზოგადად თქვენ ნახეთ, რომ ამ პროცესში კომერციული ბანკების მიმართაც გაისმა შეკითხვები. რასაკვირველია. ხო. ამიტომ თუ კი ჩვენ ეს სისტემა გვექნებოდა საზოგადოებრივ ცალკე და არ არის ეროვნული ბანკის შემადგენელი ნაწილი, რომელიც ეს განსაზღვრავს მონეტარულ პოლიტიკასაც და ასე ვთქვათ ფინანსურ სტაბილურობაზეა პასუხისგებელი, და ამ შემთხვევაში ასეთი ორგანოს პირობებში ბუნებრივია ვერავინ ვერ გაიშვერდა ხელს კომერციული ბანკებისთან და ფიქრობ, რომ სწორედ ბანკების რეპუტაციის შენარჩუნებისათვის, მისი ამაღლებისათვის ეს ინსტიტუტი თავისი არსით უფრო მეტად არის ჩვენი პირობებიდან გამომდინარე გამართლებული, ვიდრე ოდესაც თქვა თუნდაც ესეთი შეკითხვები რო შეიძლება. ზოგადად ამის გარდა ერთი რამ უნდა ვთქვათ, რომ როცა არის შესაძლო თქვათ ინტერესთა კონფლიქტი
მონეტარული პოლიტიკისა და ფინანსურ სტაბილურობას შორის ცენტრალურმა ბანკმა შესაძლოა ფინანსური, ვთქვათ, სტაბილურობის დასაცავად თავი შეიკავოს ესეთი გადაწყვეტილებებისაგან, მაგალითად ვთქვათ, 3% განაკვეთის ზრდა, რომელიც წინა მონეტარული პოლიტიკის მიზნებს არის გათვალისწინებული. ეს სავსებით, ანუ კიდევ ინტერესთა კონფლიქტის და როდესაც ვთქვათ, ფინანსურ სტაბილურობას საფრთხე ემუქება, ეს ცენტრალური ბანკის რეპუტაციას ლახავს და ამცირებს მისთვის სანდოობას. Ანუ ეს რისკები რა ცენტრალური ბანკისათვის, როგორც მონეტარული პოლიტიკის ვთქვათ, ამტარებისას ეკონომიკისა, ზოგადად ძალიან ესე იგი საზიანოა და როცა ესე იგი ყველა სამხედრო ორგანო მოხვედრილია ვთქვათ, ცენტრალური ბანკის სისტემაში, სწორედ ეს რისკები არსებობს. ზოგადად სისტემის დახურვასთან და აი ერთი კითხვა ასეთიც მინდა დავსვა. ალბათ ჩვეულებრივი არაეკონომისტი ასე ვთქვათ, მოქალაქისთვის, არა ეკონომიკური განათლების არ მქონე მოქალაქისთვის, ხშირად გაუგებარია ტერმინოლოგია, როდესაც ეკონომისტები და ეკონომიკის ექსპერტები ერთმანეთში და ტელევიზიაში საუბრობენ, მაგრამ ადამიანს არაეკონომისტ მოქალაქეს, რომელიც სასწრაფოდ დაინტერესებულია ამ საკითხებში, აინტერესებს გამჭვირვალეობა პირველ რიგში, საზოგადოება სვამს კითხვას, მაგალითად საზოგადოებას არ ესმის, როდესაც ხანდახან მთავრობა აცხადებს, რომ მას არ აქვს წვდომა რაღაც ინფორმაციასთან, ამიტომ ის არ არის ანგარიშვალდებული რაღაც ფაქტებზე. მეორე მხრივ ეროვნული ბანკი ამბობს, რომ მის კომპეტენციაში რაღაც არ შედის. და საზოგადოების ნაწილს რჩება შთაბეჭდილება, რომ შეიძლება მოხდეს ქვეყანაში რაღაც ნეგატიური, მათ შორის დავუშვათ იგივე შოკი სავალუტო, თუ ის, რაც დღეს მიმდინარეობს, რაც არ უნდა დავარქვათ მას, თუ რაც იყო უკვე და დასრულდა. და რეალურად საზოგადოებას არ ყავს არავინ, ვინც იტყვის, რომ მე ვიცი ეს რატომ მოხდა და მე ვარ ამაზე პასუხისმგებელი. რამდენად გაზრდის აი ეს გამოყოფა, თუნდაც გამჭვირვალეობას, პირველში გამჭვირვალეობის საკითხი მინდა დავსვა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად, მათ შორის ჩვენთანაც, ჩვენ სტუდიაში, ექსპერტები სვამდნენ კითხვას, რომ ზოგადად ქართული საბანკო საფინანსო სისტემა არის ძალიან დახურული და ფაქტიურად არ არსებობს საზოგადოებისგან დამალულია პრინციპში ყველაფერი იმ საბაბით, რომ ეს არის კომერციული საიდუმლოება. კარგით, ვთქვათ, ერთი რამე, რომ კომერციული საიდუმლოება საერთოდ ზოგადად ბიზნესისათვის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ამიტომ საზღვრები გამჭვირვალობისა და სწორედ კომერციული საიდუმლოება შორის უნდა იყოს ძალიან ძალიან მკვეთრად დადგენილი. ისაც კომერციული საიდუმლოება, კომერციული საიდუმლოება არ არის მხოლოდ მხოლოდ იმიტომ, რომ ეს რაღაც ახირება, ეს სწორედ რომ ბიზნეს ჭირდება, ეს სწორედ რომ ეს საიდუმლოება, მათი გადაწყვეტილებების საფუძველი. ამიტომ ვერცეთ აღარ ჩვენ მაგალითად ის რომ ახლა ვინმე თქვას, რომ თქვას სამხედრო ორგანოს შემდეგ ყველა ესე იგი ბანკის მათი კლიენტები ბრუნვებს ცნობილი გახდეს დაנגრევა და სხვა არაფერი არ იქნება, გამჭვირვალობა არ ნიშნავს იმას, რომ ის რაც არ უნდა იყოს ყველასთვის ცნობილი, ცნობილი იყოს. ამიტომ ბუნებრივია, სწორედ ის რომ როცა არსებობს სისტემა, როცა ერთხელში არ მიიღება გადაწყვეტილებები და არსებობს თქვათ სხვადასხვა დონის კონტროლი, ეროვნული ბანკი თავისთავად რჩება მას მაკონტროლებელი თქვათ ფუნქცია, იმიტომ რომ მას მნიშვნელოვანი ინფორმაციები აქვს, ისე როგორც სამხედრო ორგანო უკვე თქვათ სხვა კუთხით უყურებს ამ პროცესს. მთავარი ერთი რამ არის ახლა, ერთი რეგულირებული სისტემა, რომელიც 2009 წელს 9 წლიდან არის ასე, ხო? 2012 წელს ამ სისტემას არ შეუშლია ხელი იმისთვის, რაც მოხდა ქართულ ბანკთან დაკავშირებით. ანუ ამ სისტემამ ერთხელ უკვე აჩვენა თავისი ის, რომ ის გამოყენებული იქნა იარაღად. ამიტომ ახლა თუ ჩვენ გავაკეთებთ მტკიცებას, იმიტომ რომ ვინმეს უნდა რომ ეს ორგანო შეიქმნას საზოგადოებრივი, იმიტომ რომ ეს იქნება იარაღი, კიდევ ამბობ, რომ მთავარია შეცდომა თუ დაუშვით ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენმა ხელისუფლებამ და ეს გამოყოფა თქვა ჩავთვალოთ, რომ არ არის გონი რა შემთხვევაში ვინ დაზარალდება. რა თქმა უნდა დაზარალდებიან ადამიანები და დაზარალდება და დაზარალდებით ჩვენ საქმე ხელისუფლება, რადგან თუ კი ჩვენ არ შევძელით ამ ქვეყნის ფეხს ამოყენება, ეკონომიკის ფეხს ამოყენება და წინსვლა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ადამიანებმა ძალიან კარგად იციან არჩევანი როგორ გააკეთონ, ეს არაერთხელ აჩვენეს. ამიტომ ჩვენ რატომ გავაკეთებთ იმას, რაც ვთქვათ ეკონომიკას დაანგრევს, რაც ვთქვათ ბიზნესს დაანგრევს. ეხლა ბუნებრივია, კიდევ ამბობ, რომ მთავარია აი ვთქვათ ერთი რამ, სხვადასხვა 2012 წელს გახსოვთ თქვენ ვთქვათ აუდიტის სამსახური ნორმალურად. ჩვენ რა თქმა უნდა მაგალითად მე პირადად მომხრევარ რომ ეს სამსახური გამოვიდეს ვთქვათ აუდიტის სამსახურიდან, რადგან აუდიტის სამსახურზე
განსაკუთრებული დამოკიდებულებები მაქვს და ფიქრობ, რომ თქვა 11 ფუნქციაა, თუმცა ძალიან ნორმალურად აკეთებს იმას, თქვენ ახლა ძალიან ბევრი ინფორმაციას იღებთ, მაგალითად მიიღეთ ახლა ინფორმაციები, თქვა როგორ იყენებენ თითოეული პარტია, თქვა იმ სახსრებს, ასახსრებს შეძლევთ მათ, თქვა მიიღეთ და ეს ახლა ამომრჩევლისათვის არ არის მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ხო, ცდომა ხო, ხო, მნიშვნელოვანი ხო. ვინც დაინტერესდება შეუძლია ეს გამოიყენო, გამოიყენო, მაგალითად გახსოვს, რომ იყო დაჯანმებების წინა, თქვა საპრეზიდენტო არჩევნების დროს, ადგილობრივი არჩევნების დროს. მაგრამ ეს ხო არ იყო ისაც იყო 2012-ში. მაგრამ შეგიძლიათ ესე ინსტიტუტი, ჩვენი ინსტიტუტი დავტოვოთ ესე როგორც უნდა იყოს, როგორც იყო რადგან ამ ინსტიტუტში იყო ძალიან კარგად დაწყობილი სისტემა, და ამიტომ ჩავთვალეთ, რომ ამ სისტემას არ ჭირდებოდა ხელი, ეს ამას ჭირდებოდა ჩვენი პოლიტიკური ნება, რომ ამ ინსტიტუტს ემუშავა ესე, თქვენ რო ნახოთ ახლა აუდიტი სამსახურის ანგარიშები, ეს არის ძალიან ჩვენ მაგალითად დღეს ჩვენთვის პარლამენტისათვის, მთავრობის კონტროლისათვის გვაქვს იდეალური საშუალება, კარგად მომზადებული აუდიტორების მიერ მომზადებული ანგარიშები, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად ვიყენებთ და ეს ახლა ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი წარმატება, რომ ჩვენ დავიწყეთ პირველად ვთქვათ მთავრობის ვთქვათ კონტროლის სწორედ ასეთი სარეკომენდაციო ხასიათზე. ამიტომ რა გინდა მთავარი ესა, რისთვის გინდა ამის გამოყოფა? კიდევ ვამბობ, რომ დაუსვეულოდ შეიძლება ამ თემაზე ლაპარაკი. Рато ай მაგალითად რა, თუ აი რა ვიღო სტატისტიკათან, შეიძლება აი თქვა სტატისტიკა მომიყვანოს ოპონენტმა და სტატისტიკითაც წავაგო, თქვას რომ თქვა გარკვეული ხნის უკან მაგალითად 2011 წლამდე თქვა ეს სექტორული დაყოფა იყო უპირატესი ყველა სისტემას შორის მთელ ცივილიზებულ მსოფლიოში. 2011 წელს პირველად მოხდა, როდესაც ესე იგი ამ გაერთიანებულმა ზედამხედველმა ჰიბრიდ მოდელებმა გადააჭარბა სექტორულს. ანუ მაგალითად ასევე შეიძლება თქვა ჩვენმა ოპონენტმა, რომ რი ქვეყნებში სწორედ კრიზისების დროს ხდება არა სექტორებად დაყოფა, არა ხდება გაერთიანება. მაგრამ აქვე ვეტყოდი მე მაგალითადაც არის, მაგალითად ლატვიაში, რაც არის მაგალითად თურქეთში, როდესაც ამ სისტემამ იდეალურად იმუშავა, რადგან ესე იგი ამ ქვეყნების პრეცედენტები არის როგორც ერთის მეორე მხარეს. მაგრამ ერთი საინტერესო მომენტიც არის, რაც აუცილებლად მინდა აღვნიშნო. რაზეც ასევე აკეთებენ აქცენტს დაუშვათ კრიტიკოსები თუნდაც, ერთ მხრივ ხელისუფლება, უმრავლესობა და საზოგადოების ნაწილი, მე არ ვიტყოდი რომ მხოლოდ ხელისუფლება, აცხადებს, რომ საჭიროა, პრინციპში ალბათ ასე უნდა გავიგოთ თქვენი განცხადებაც, საჭიროა ნდობის ამაღლება და ეს სისტემა, რომელსკენაც მიდის ხელისუფლება ახლა, უზრუნველყოფს მეტ ნდობას იდეაში ყოველ შემთხვევაში. ასე უნდა იყოს. მეორე მხრივ, მოწინააღმდეგეებიც ეყრდნობიან იგივე სავალუტო ფონდის, თუნდაც EBRD-ის ხელმძღვანელების განცხადებებს, რომლებიც მართლა განაცხადეს, რომ ისინი პრინციპში თვლიან ეროვნული ბანკის მუშაობას და საერთოდ საქართველოს საბანკო საფინანსო სისტემის მდგომარეობას პრინციპში დამაკმაყოფილებლად. აქ ისმევა კითხვა, რატომ განსხვავდება პოზიცია და მიდგომა, მოდ პირდაპირ თქვათ, საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილის, რომელიც თვლის, რომ ძალიან სერიოზული კითხვები არსებობს, ამ შემთხვევაში პოლიტიკურ კონტექსტში, რომ თავი დავანებოთ და არ ვილაპარაკოთ პოზიცია ოპოზიციის კონტექსტში, საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილის პოზიცია, რომელიც ფიქრობს, რომ მას აქვს კითხვები ქართულ საბანკო საფინანსო სექტორთან და მას არ აყავს არავინ, ვისაც შეიძლება პასუხი მიიღოს ვისგანაც ამ კითხვებზე. და მეორე მხრივ, იგივე თუნდაც EBRD-ის ხელმძღვანელობა ან თუნდაც მსოფლიო ბანკის წარმომადგენლობა, სავალუტო ფონდის უკაცრავად, რომელიც ამბობს, რომ პრინციპში დამაკმაყოფილებელია. კარგით, მე საერთოდ ვთვლი, რომ თქვა ზოგადად ამ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებისა და თქვა ჩვენ თუ გინდა და ამ შემთხვევაში შეოდოთ ჩვენ დამოკიდებულები არ განსხვავდება ერთმანეთისაგან. რასაც სავალუტო ფონდი, იგივე თქვა EBRD და იგივე მსოფლიო ბანკი ამბობს, ჩვენ სიგურს მაგალითად ის, რომ მათ ძირითადი განცხადებები გააკეთეს ის, რომ ცოცავი თქვა ეს პოპულარულია, ოდესაც თქვა ბაზარი ადგეს კურს, ეს იყო სწორი და ამან ეს მნიშვნელო ხო ცურავ კურსზე მაქვს საუბარი. ჩვენ ამას განსხვავებული აზრი არა გვაქვს. ცურავი კურსი არ გამორიცხავს თქვა გარკვეულ ინტერვენციებს და ამაზე იყო ლაპარაკი, თქვა ეს დროული იყო თუ დროული არ იყო, თორემ ჩვენ ამ კუთხით არჩენ არა გვაქვს. ჩვენს არ თulit, რომ ჩვენ ახლა ამ ძალიან თულ ესე იგი საულდო პიზიში შევინარჩუნეთ რეზერვების დიდი ნაწილი,
ამ კუთხიდან ჩვენ არ გვაქასთა სხვადასხვაობა, ისაც რა სექტორის წარმატება, ამ სექტორის წარმატება ჩვენ ვცვლით ამ, რა ქვია, თქვათ წარმატებად. Და ასევე კიდევ ამბობ რომ ის რომ თქვათ გარკვეული მიმართულებით ეხლა თქვათ გაიზარდა რეზერვების დონე, თქვათ ასევე თქვათ რომ თქვათ ერთო სამაკო დაცებულებაში თქვათ ეს მოზიდული სახსების თქვათ პლიანად გაგმოთ სერიოზული წარმატებული სექტორი, ეს არის მიღწევა ამ სექტორზე, ჩვენ სხვა აზრი არც ჩვენ არ ჩვენ გამიმართულებით. ამიტომ ჩვენ ერთმანეთს არ ვეწინააღმდეგებით. Ის რომ მაგალითად ჩვენ გუშინ ამ საკითხთან დაკავშირებით ქონდა ასევე შეხვედრა, ჩვენ ასევე ვაპირებთ სხვადასხვაგან საერთაშორისო ინსტიტუტებთან შეხვედრას, თქვა დაინტერესა რა ჩვენ ქონდა შეხვედრა ამერიკის საელჩოს ეკონომიკურ ჩეხელთანაც. Და ჩვენ ამ საკითხზე ვისაუბრეთ, ბუნებრივია, ანავერ არ ამბობს იმას, რომ ჩვენი საქმე არა როგორ სისტემას მოვაწყოთ და ასე უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ისინი ერთ რამეს ამომებ ფრთხილობენ, ეს ბუნებრივია. ისინი ჩვენი მეგობრები არიან, ესენი არიან გამოცდილი ინსტიტუტები და ისინი ძალიან დაკვირვებით ადევნებენ თვალს ამ პროცესს, რადგან შემთხვევაში იგივე EBRD გარდა იმისა, რომ მსხვილი ევროპული საბანკო და მსხვილი არაევროპული საბანკო დაწესებულება, ის ასევე საკმაოდ მსხვილი ინვესტორია, ხო, ჩვენ დაკავშირებით. ამიტომ ახლა მათ მიერ თქვათ გამოთქმული მოსაზრებები ბუნებრივია, ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ არასოდეს თქვათ ამ მოსაზრებებთან დაკავშირებით ამას უდგებით საკმაოდ ძალიან სერიოზულად და რასაკვირველია კიდევ უფრო, ჩვენ რაიმე სერიოზული ასწინა არ ქონია, ისინი მოგვიწოდებენ სიფრთხილისაკენ, ბუნებრივია, მადლობა მათ ამისათვის, ჩვენ ისე სიფრთხილად ვართ. ეს გადაწყვეტილება არ მომზადებულა ერთ დღეში და ორ დღეში, თქვათ გარკვეული ფიქრობ, რომ გარკვეულწილად აჟიოტაჟი გამოიწვია ამაში. ეხლა ну совсем ეხლა ბუნებრივია თემა ისეთი იყო, მას მედიაზე ერთვება მე და უკვე თუმცა ეს ჩართვაც ალბათ არ ჩართვაც წარმოუდგენელია პრინციპში განცხადებები, რომლებიც კეთდება როგორც ხელისუფლების წარმომადგენლების, ისე თავად ეროვნული ბანკის მხრიდან დღევანდელი განცხადება რომ გავიხსენოთ, თუნდაც თამაზ მეჭიაურის განცხადება რომ პრობლემა ქვეყნისთვის პრობლემა არის ქადაგიძე. მე ვფიქრობ, რომ ასეთი ეს უკვე და არა მხოლოდ მეჭიაური ხელისუფლების წარმომადგენლები ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ ეს ადამიანი პირდაპირ დამნაშავეა. მე არ ვიცი, რომ მხოლოდ ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ ამას, კიდევ ერთხელ რომ არ გამომივიდეს ისეთი თქოს, მხოლოდ ხელისუფლება გამომყავს ბრალდებლის როლში, საზოგადოების ნაწილიც ფიქრობს ასე და ხელისუფლებაზე გაცილებით რადიკალური განცხადებების მოგვისმენია. კადაგიძესთან დაკავშირებით, ერთხრი ჩვენ გვაქვს ეს პოზიცია, მეორე მხრივ კარგით, ეხლა ჩემთვის ამ განცხადებებს თქვენ მაინტერესებს, თქვენ როგორ უყურებთ? კარგი განცხადება, ყველა პიროვნება თავის განცხადებას აკეთებს და თავის ესე იგი დამოკიდებულებას აღწევს. ანუ ეს ამ ხალხის პიროვნული პოზიცია თუ ეს არის უმრავლესობის და ხელისუფლების პოზიცია? მე არ ვარ შეზღუდული იმაში, რომ მე როცა ვლაპარაკობ უმრავლესობის სახელით, მე ამ ვიტყვი რომ უმრავლესობის სახელით მომდა, როცა ვლაპარაკობ ჩემი აზრით, ეს ჩემი აზრია და ბუნებრივია, ეს აზრი შეიძლება ხშირ შემთხვევაში თანხმედრი იყოს, ან ხშირ შემთხვევაში კიდე განსხვავდებოდეს ჩემი ესე პარტნიორი, თქვათ კოლეგების აზრისაგან. მე კიდევ ერთხელ ჩემთვის ახლა მთავარი ერთი რამ არის, რომ შევქმნა ძალიან მყარი ინსტიტუტი, რომელი ინსტიტუტის გამოყენებითაც არავის არ ექნება საშუალება ან თქვათ პოლიტიკური სპეკულაციისა. ეს არის ძალიან ესე იგი ყველაზე ასე თქვა ისეთი სისტემა, რომელიც ყველაზე უფრო დაცვას საჭიროებს და ჩვენ უნდა შევქმნათ რაც შეიძლება ისეთი სისტემა, რომელიც ყველაზე უფრო დაცული იქნება. თუნდაც ნებისმიერი მთელობისაგან, ნებისმიერი თქვათ თუნდაც ჩარევი, აი ყველაფრისგან იქნება, ანუ მყარი სისტემა უნდა შევქმნათ, რომელიც იქნება თავისთავად დაცული, იმიტომ რომ ადამიანების კეთილ სინდისიერებაზე დამოკიდებული სისტემები, კეთილ სისტემები არის ადამიანზე დამოკიდებული. ადამიანზე დამოკიდებულება ნიშნავს იმას, რომ თქვათ კონტროლის ნაკლები შესაძლებლობებია, რაც ბუნებრივია, ნორმალური არ არის. მე შეიძლება ვენდობოდი ადამიანს, რომელმაც შეიძლება ეს დობა არ გამართლოს და ესე დამკუთხით უყურებ ჩემთვის. აი თუ ჩვენ, აი რაც იყო ყველაზე ალბათ და ჩემთვის მე სულ და გასხვავებული მოსაზრება მაქვს ახლა. მე პოლიტიკურ დატვირთვას არ ვაძლევ ამ თემას, რადგან სწორედ აქ უკვე პერსონების შემოტანა, მიმეების თქვა კონკრეტულ დარაშაულზე საუბარი მე ამ თემაზე. მე ვარ ინიციატორი ამგვარ. ჩემთვის თავარია ამას თუ მოხსნით ჩვენ თქვა ამ პოლიტიკურ
თქვათ, გარკვეულ პოლიტიკის ჩარევას თუ მოხსნით ამას, ძალიან მარტივ რამებზე დავალთ. Რამდენად გონირულია, რამდენად ჭკვიანურია, რამდენად სწორია, რომელი სისტემაში ჯობს. თუ აქ ჩამოვალთ, აღმოჩნდება, რომ ეს იქნება ძალიან ნორმალური დავა და აი თუ ამას მე სწორედ ყველა ასე დისპუტზე, ახლა ჩვენ ახლა გვექნება თქვათ პირველი მოსმენა, მერე მეორე მოსმენა, მომხლობლივი იმედი გვაქვსო ჩვენ თქვათ პირველი მოსმენისას დაგვიჭერენ ხალხს აქვე პრინციპებს და მეორეზე მოგვიწევს და მესამეზეც. და ბუნებრივია იმ მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ, რომ სწორედ რო საქმეზე ვილაპარაკოთ. ჩემთვის ძალიან ბედნიერი ვიქნები მე, მე ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ და ვიყო ინიციატორი კანონის ისეთი ცვლილებისა, რომელმაც შეიძლება ჩემ ქვეყანას ზიანი მოუყენო. მე ამდენი ხანია პოლიტიკაში ვარ და ადამიან ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ. მე ყველაზე უფრო ეს არ მინდა, თუ რა არ მინდა და ამას მე არაფრის არ გავაკეთებ, არც პოლიტიკური კონიუნქტურის არაფად არ მიღეს ეს, რომ მე თუ ვინმე დავარწმუნოს, რომ თქვათ რაიმე, მაგალითად ჩვენ შევთავაზოთ თქვათ სამაკო სექტორსო, თქვათ საბჭოს დაკომპლექტების წესი იქნება, შევთავაზოთ უკეთესი ვარიანტი, რომელიც მეტად დაცული იქნება, შეიძლება თქვათ. ამიტომ ჩვენ მზად ვართ, აი ყველაფრის მზად, რომ რამე თხოვეთ კიდეც, რომ არ შეიკავონ თავი თქვათ ისეთ აი ნიუანსებშიდაც კი, სადაც შეიძლება თქვათ მათ დაინახონ, არც თუ ისე დიდი რისკი, მაგრამ ჩვენ ამისთვის მზად ვართ. ეხლა ბუნებრივია ის ადამიანები, რომლებიც დღეს კომერციულ ბანკებს წარმოადგენენ, ისინი არიან ამ სისტემის ღმაცოდნები, მათ წვილმანებიციან და რისკები, ეხლა ბუნებრივია რისკები ჩემგან განსხვავებით, მე აუდიტორი ვარ სპეციალობით, აღრიცხვის სპეციალისტი ვარ და სამაკო ნაწილში სავსებით შესაძლებელია, რომ მე თქვა დამანახონ გარკვეული და დავინახო თქვა გარკვეული პრობლემა რაღაც მუხთან დაკავშირებით, რაიმე ფორმულებასთან დაკავშირებით და ძალიან მადლიერ მიქნები, თუ კი არ მოგცემ საშუალებას, რომ ისეთი რამე გაგვეპაროს, რომელსაც ცვლილება დაჭირდება ან და აღმოჩნდება, რომ თქვა პრობლემურია. სწორედ ამისკენ ვართ განწყობილი და მინდა რომ აი ამ კალაპოტში იყოს. ეხლა კიდევ ამბობ, რომ რა თქმა უნდა პარლამენტის მიერ მიღებული გაწოდება პოლიტიკურ ჩვენ სისტემას ცვლით, ხო? ამიტომ ეს ახლა პოლიტიკური ნაწილია, პოლიტიკა პარლამენტში, თქვა ნებისმიერი კანონის მიღება. ახლა მე მაგალითად სხვა ინიციატივებიც მაქვს, სხვადასხვა მიმართულებით, ახლა პარლამენტში კანონს, რა თქმა უნდა, ის პოლიტიკა რაღაცას ცვლის, ზოგი საჯარო სამსახურის კანონს ეხება, ზოგი ექნება დაზღვევის სისტემას. ამიტომ ბუნებრივია ახლა იქაც თუ იქნება, რა თქმა უნდა, ისინი არ არიან ისეთი მნიშვნელობის, რომ ხმაური იქნებოდა აქამდე, ხო? ამიტომ თვლი, რომ ახლა ჩვენ ყავს ოპონენტები, რომლებმაც რომელთა ხელში თქვა ნაცმოძრაობის შეხედულობაში ამ ეს კანონიც ასეც მიიღეს დაახლოებით ასეთის ერთი წლის განმავლობაში კიდეც შექმნეს, კიდეც გააუქმეს, ანუ მათ შეიძლება მე ახლა თქვა იმ დროს ყველა ეს პიცოდეთ გარკვეული თქვა პოლიტიკური თქვა იმ მომენტებიც ის მომენტი ხდებოდა, ამიტომ მათგანაც თქვათ მათ იმ ნაწილისაგან, რომლებისთვისაც ის მარტო თქვათ პოლიტიკური გადაწყვეტილება არ იყო და თქვათ მათი თქვათ შეგნებულად გააკეთეს ეს ხმამიცეს ან შექმნას ან თქვათ გამოყოფას, ახლა მათი აზრი თქვათ რა რისკები დაინახეს, რომ შექმნეს ეს ორგანო და რა რისკები დაინახეს, რომ მერე ისევ გააუქმეს, მათი ნაწილზე მაქვს ლაპარაკი, რომლებიც ავტომატურად რობოტივით აწევდნენ ხელებს, რა თქმა უნდა, მათიას მაინტერესებს და ბუნებრივია ეს. გასაგებია, მე ვფიქრობ თქვენი პოზიცია მაყურებლისთვის ცხადია და დიდი მადლობა მინდა გადაგეხადოთ ასეთი დეტალური განმარტებისთვის თქვენი პოზიციის. მე მაყურებელს შევახსენებ რომ ბატონი ნოდარ ებანოიძე იყო ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი, დაგველოდეთ დარჩით მეორე არხზე. რამდენიმე